Am წუთებში არასაპარლამენტო ოპოზიცია, საპარლამენტო უმცირესობა და ექსპერტები საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით მსჯელობს. შეხვედრაზე პოლიტიკური პარტიის ლიდერებმა უნდა დასახონ სამომავლო გეგმები თუ როგორ უნდა მოხდეს საკონსტიტუციო ცვლილებების სახალხო განხილვა. თემაზე გიორგი კიკაბიძე მუშაობს დილიდან, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. გიორგი, გისმენ. Ხანწუთებში მიმდინარეობს საპარლამენტო ოპოზიციის და მესამე სექტორის და ექსპერტების შეხვედრა დახურულ ფორმატში. შეხვედრაზე საუბარი შეეხება საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით და ისინი დასახავენ სამომავლო გეგმებს, თუ როგორ უნდა მოხდეს კონსტიტუციის საერთო სახალხო წესის განხილვა. ისინი ასევე არ გამორიცხავენ იმას, რომ გაიმართოს თბილისის ქუჩებში აქციები, რადგან მართველ პარტია სურს კონსტიტუცია საკუთარ თავზე მოერგოს. ეს რა ცვლილებები იქნება და რა გეგმებს დასახავენ ისინი, მას შემდეგ ახდება ცნობილი, როდესაც შეხვედრა დასრულდება. როგორც გითხარით, შეხვედრა ამ წუთებში დახურულ ფორმატში მიმდინარეობს. ყველა გაიზიარებს იმ აზრს, რომ ეს არის უკიდურესად არადემოკრატიული ცვლილებები ჩვენ კონსტიტუციაში, რომელიც პირველ რიგში ართმევს ხალხს უფლებას აერჩიოს საკუთარი პრეზიდენტი, ეს ერთი. მეორეც, არაადეკვატურად ზღუდავს ოპოზიციას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არის ძალიან ცუდი. დღეს უკვე ის მომენტია, როცა აბსოლუტურად ყველა აღიარებს, რომ ჩვენ ვართ კატასტროფის წინაშე, როცა კონსტიტუცია იწერება კონკრეტული მიზნებისთვის და არა ქვეყნის განვითარებისთვის. ჩვენ გვაქვს ორი ალტერნატივა: ან გავჩვენდეთ, არაფერი არ გავაკეთოთ, დავალოთ როგორ ჩამოგვექცევა და დაგვექცევა ქვეყანა თავზე, ან ამოვიღოთ ხმა, გავერთიანდეთ და მაქსიმალურად აქტიურად ვიმუშავოთ. არა მარტო ეს ფორმატები, არამედ საზოგადოებასთან კომუნიკაცია, ბევრი სხვა ფორმატი უნდა შემუშავდეს იმისთვის, რომ სამოქალაქო სექტორი იქნება, პოლიტიკური სპექტი იქნება, ჟურნალისტები იქნებიან, საზოგადოების ცალკეული წევრები იქნებიან, ყველა ხმა ამოვიღოთ, თორე მერე გვიან იქნება. მოხდა კონსტიტუციის მიღება კორონარ კონსესუსის გარეშე, რაც დაერგო ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის 2014 წლის რეზოლუცია. აქედან რომ ჩვენ მჭიდროდ თანამშრომლობას ვაპირებთ ვენეციის კომისიასთან და უკვე გვაქვს კონსულტაციები, აი ველოდებით დასკვნას იქიდან უკვე გაგზავნილია წერილი ვენეციის კომისიის სახელზე. ჩვენ ვაპირებთ შეხვედრას ვენეციის კომისიასთან აუცილებლად სტრასბურგში. ეს ერთი. მეორე, რაც შეეხება შედამოქმედებებს, იქნება კონსულტაციები, მე არ გამომიცხავ არც აქციებს, არც სხვა რაღაც კანონდახშებულ მეთოდებს. ფაქტი ერთია, ხელისუფლება დღეს ყოველნაირი სხვისი აზრის გათვალისწინებს გარეშე ღებულობს კონსტიტუციას ქვეყანაში აყალიბებს ეს თამაშის წესებს, რომელიც ხოდ მათთვის ამ მისაღები რაც არ გამოუვა. საზოგადოებრივი ერთიანი ფორმატები არის მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ გადავარჩინო ქვეყანაში დემოკრატიული წესრიგი და ჩვენი ქვეყნის დემოკრატიული საფუძვლები, რომელსაც ემუქრება ხელისუფლება მოსპობით, სწორედ იმ საკონსტიტუციო პროექტის რედაქციით, რომელიცაც გვთავაზობს იგი. ეს არ არის მხოლოდ საკონსტიტუციო პროექტი, ეს არის ხელისუფლების უზურპაციის მცდელობა, რომელიც მიმდინარეობს ჩვენს თვალწინ. ქართული საზოგადოება ამას არ დაუშვებს. შეხვედრა, რომელიც დახურულ ფორმატში მიმდინარეობს, ესწრებიან ექსპერტები. ისინი აცხადებენ, რომ თუ ქართულმა უცდება მიიღო უზენაეს კანონში ის ცვლილებები, რაც ამჟამად დღის წესრიგში დგას, საქართველო ავტოკრატიულ ქვეყანას დაემსგავსება. ისინი ასევე აცხადებენ, რომ აუცილებელია შეიცვალოს საარჩევნო სისტემა და ასევე პრეზიდენტის არჩევის უფლება უნდა დარჩეს ხალხს და ისინი აცხადებენ, რომ ამის უფლება მოსახლეობას არ უნდა წაერთვას და საქართველოს პრეზიდენტი უნდა იყოს არჩეული პირდაპირ გზით. მიუხედავად პოლიტიკური გემოვნებისა, მიუხედავად პოლიტიკური პარტიული კუთვნილებისა თუ შეხედულებებისა, დღეს მთავარი ამოცანა არის სწორედ საზოგადოების კონსოლიდაცია, იმიტომ რომ ჩვენი საზოგადოება თავისი მოთხოვნებით, გაცილებით უფრო დემოკრატიული და წინწასული არის, ვიდრე დღეს ხელისუფლებას აქვს საშუალება მიაწოდოს სწორედ ესეთი ტიპის დემოკრატიული მართლობის სისტემა ჩვენ მოქალაქეებს. ამიტომაც გადამწყვეტი ფაქტორი ენიჭება სწორედ საზოგადოების მობილიზაციას. ერთპარტიულ მართლობაზე უფრო უარეს ავტორიტარული მართლობის ფორმას მივიღებთ, სადაც რეალურად პარტიული თუ პოლიტიკური არ აქვს მნიშვნელობა, რა ფორმის იქნება მართლობის უკან, იდგება არაფორმალური მართლობა. საქართველოს ხელისუფლებამ ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ მეტნაკლებად კი არა, აბსოლუტურად ყველასთვის ეს კანონი იყოს მისაღები. მე ვეთანხმები იმ მიმომხილველებს, რომლებიც ამბობენ, რომ ამან შეიძლება გამოიწვიოს რევოლუციური სუდი კონოტაციით რევოლუციური პროცესები. ანუ ამან შეიძლება კონსტიტუციურ ჩარჩოებს მიღმა გაიყვანოს ცალკეული პოლიტიკური ჯგუფები, რაც იქნება ძალიან ცუდი, მათ შორის ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოების კუთხითაც. უსაფრთხოების კონტექსტშიც უნდა განვიხილოთ ნებისმიერი პროცესი, მათ შორის რასაკვირველია უნდა განვიხილოთ უმაღლესი კანონის კონსტიტუციის საკითხიც.
სუცოტახნის წინ დასრულდა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის შეხვედრა არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებთან. პარლამენტის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე აცხადებს, რომ შეხვედრა ნაყოფიერი იყო და მათ ისაუბრეს საარჩევნო სისტემაზე და პრეზიდენტის არჩევის წესთან დაკავშირებით და მან ასევე განაცხადა, რომ შესაძლოა ქვეყნის უზენაეს კანონში შევიდეს ცვლილებები და ეს დამოკიდებულია საერთო სახალხო განხილვაზე. თუ საზოგადოება იქნება ერთიანი, შესაძლოა სწორედ კონსტიტუციაში მოხდეს გარკვეული ცვლილებები. რაც შეეხება მესამე სექტორის წარმომადგენლებს, ისინი აცხადებენ და კიდევ ერთხელ უსვამენ ხაზს იმასთან დაკავშირებით, რომ ქართველ ხალხს არ უნდა წაერთვას უფლება იმასთან დაკავშირებით, რომ პრეზიდენტის არჩევა მოხდეს პირდაპირ გზით. ასევე მესამე სექტორის წევრები აცხადებენ, რომ აუცილებელია საარჩევნო სისტემა შეიცვალოს, რადგან არსებული სისტემა არადემოკრატიულია. ხოდა ძალიან საინტერესო დისკუსია არერთ რეგულაციასთან დაკავშირებით. შევეხეთ, როგორც ასქო წმინდა პოლიტიკური დატვირთვის კონე, ასევე ნაკლებად პოლიტიკური დატვირთვის კონე საკითხებს, მათ შორის კონდა რა თქმა უნდა მშველობა საარჩევნო საკითხებთან დაკავშირებით, ადამიანის ფლებსზე და ამ შემდეგ ხოდა ძალიან საინტერესო დისკუსია. გაგრძელება რა თქმა უნდა მშველობა, დაიწყება მოგვიანებით საპარლამენტო განხილვები ივნისის თვეში. ნებისმიერი ტიპის ცვლილებები შეიძლება შევიდეს რა თქმა უნდა კონსტიტუციურ კანონში. ეს დამოკიდებული იქნება საყოველთაო სახალხო განხილვაზე და ასევე საპარლამენტო განხილვებზე. დღევანდელ შეხვედრაზე შემიძლია თქვა თვითმმართველობასთან დაკავშირებით, უსაფრთხოების და სამხედრო სისტემის მართვასთან დაკავშირებით პირადად ჩემს მიერ არა ერთი საკითხი იქნა დაყენებული, რომელიც როგორც ჩანს კომისიის ფორმატში სპეციფიკის გათვალისწინებით არის კომისიონის საგანი და შესაბამისად შესაძლოა უახლოეს პერიოდში გახდეს არა თუ მსჯელობის, არამედ შეცვლის საკითხი, იმიტომ რომ სისტემურ გაუმართავობაზე იყო აქ საუბარი, ხო? შესაბამისად ყველას ასე ვთქვათ მოუწოდებ, თუ კი არის და ეს სამართლიანი ეთანხმები ამას, რომ სამწუხარო იყო ის, რომ კონსესუსი ვერ შედგა კონსტიტუციური კომისიის ფორმატში, გააგრძელონ ასე ვთქვათ თანამონაწილეობა. როგორც უკვე გითხარით, შეხვედრა საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით ამ წუთებში მიმდინარეობს დახურულ ფორმატში, რა საკითხებზე იმჟელებენ დამატებით პოლიტიკური პარტიის ლიდერები და რა სამომავლო გეგმებს დასახავენ ისინი, ეს მას შემდეგ ახდება ცნობილი, როდესაც შეხვედრა დასრულდება. მადლობა გიორგი, ეს გიორგი კიკაბიძე იყო.